და ასევე ეს არის ძალიან ხშირად ჩამოყენებს გასულწევს. On a grand intérêt de produire les croissants ici. Je suis récemment arrivé en Géorgie, il y a à peu près 3 mois, et je souhaitais rendre visite à cette merveilleuse région qu'est la Kakhétie, parce qu'elle est liée à la France sous divers aspects. მე სულ ახლახან ჩამოვზანდი საქართველოში, სამი თვე არ არის გასული და სულ სურვილი მქონდა რომ განსაკუთრებით კახეთის რეგიონს ვსტუმრობოდი და აი ავისრულე ეს სურვილი, რომელიც საინტერესოა იმით, რომ უამრავი ფაქტორებით აღიარებული რეგიონია. D'abord sur l'aspect de la culture du vin, la France et la Géorgie sont deux grands pays viticoles, mondialement connus, et du reste, la Géorgie a été à l'honneur le 30 mai dernier lorsque Alain Juppé et François Hollande, le président de la République française, ont inauguré la Cité du Vin à Bordeaux en présence de votre Premier ministre, M. Georgi Kirikashvili. ცნობილია რომ საფრანგეთი და საქართველო ერთმანეთთან დაკავშირებულია ღვინის კულტურით და ასევე სხვა უამრავი ფაქტორებით და პრინციპში 30 მაისს ამ წლის ალენ ჟუპემ და თქვენმა წარმომადგენელმა პრემიერ-მინისტრმა ხელი მოაწერეს ურთიერთობებს და დააარსეს ღვინის ქალაქი ბორდოში. Ensuite, depuis 1999, des liens étroits unissent le département de l'Yonne avec la Kakhétie. 1999 წლიდან კახეთის რეგიონი დამეგობრებული არის იონის დეპარტამენტთან. Ces liens se sont traduits par beaucoup d'échanges sur le plan culturel, avec un nombre assez élevé de jeunes géorgiens parlant le français. უამრავი ქართველი ახალგაზრდა ურთიერთობაშია საფრანგეთთან და იქ ცხოვრობს, მოგზაურობს. Et puis aussi par la construction d'un centre médical régional qui est aujourd'hui très actif. და პრინციპში ცენტრი სამედიცინო, რომელიც არის აშენებული თქვენთან გურჯაანში და ძალიან აქტიური საქმიანობის ცენტრს წარმოადგენს. Donc le but de ma visite, c'est de prendre connaissance de cette réalité et aussi d'essayer avec votre gouverneur, qui est un homme très dynamique, de donner une nouvelle impulsion à notre relation. ჩემი ვიზიტის მიზანი სწორედ გახლავთ, რომ შემოწმებინა ამ კავშირების აქტიურობა, რაც უკვე დამყარებული არის საქართველოსთან, კახეთთან და თქვენ რეგიონთან, შემოწმებინა თუ როგორ რა ინტერესები შეიძლება გამოიკვეთოს თქვენ დინამიურ გუბერნატორთან ერთად საომავლოდ. Merci beaucoup. Didi Madrova. On va mettre à la résidence. Merci beaucoup. C'est sur toile. C'est sur toile, ouais. Avec ces là, le concours international au sud de la France, à Marseille. Et depuis là, je suis ასევე მინდა გადავწე აიკონიებს შეხვდა ჩვენ საუბარი ნაწარმოები dans notre région, c'est trop cognac. ძალიან საინტერესო შეხვედრა შედგა საფრანგეთის ელჩთან. ჩვენ ვისაუბრეთ როგორც მიმდინარე პროექტებთან მიმართებაში და იცით რომ კახეთის რეგიონი დამეგობრებული არის საფრანგეთის რეგიონებთან და ამასთან გარკვეული თავისი ნაყოფიც მოყვა და ჩვენ რეგიონში გვაქვს რამდენიმე ობიექტი, რომელიც ფრანგული ინვესტიციით განხორციელდა. ასევე ჩვენ ვისაუბრეთ მომავალ პროექტებზე, რომ მომავალ ინვესტიციებზე რა მიმართულებებით შეიძლება კახეთში ჩაიდოს სწორედ ფრანგული ინვესტიციები და დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ჩვენი ეს ინტენსიური ურთიერთობა თავის შედეგებს კიდევ გამოიღებს და კიდევ უფრო მეტი იქნება როგორც ფრანგული, ასევე ზოგადად ევროპული ინვესტიციები ჩვენს რეგიონში.